იღუმენი ნიკონი. ცვირფასო. ღმერთს ბოროტება არ შეუქმნია. ბოროტებას არსი არ გააჩნია. იგი არის ადამიანისა და ანგელოსთა მსოფლიო წესრიგის თავისუფალი ნების დამახინჯება. რომ არ ყოფილიყო თავისუფალი ნება, მაშინ შეუძლებელი იქნებოდა უაღრესად ბრძნული და სრულყოფილი ზნეობრივი წესრიგის დამახინჯება. ანგელოზები და ადამიანები ავტომატიურად დაემქვემდებარებოდნენ ფიზიკურ და ზნეობრივ სამყაროს კანონებს და ბოროტებაც არ ექნებოდათ. მაგრამ თავისუფალი ნების გარეშე არც ანგელოზებსა და არც ადამიანებს ღვთის ხატება და მსგავსება არ ექნებოდათ. სრულყოფილი არსება წარმოუდგენელია თავისუფალი ნების გარეშე. სხვათა შორის, ყველა ათეისტური სწავლება იძულებულია უარყოს ნების თავისუფლება. თეორიულად კი უარყოფენ, პრაქტიკულად კი ფარულად დასაშვებად მიიჩნევენ ნების თავისუფლებას. წინააღმდეგ შემთხვევაში აღშფოთებით მოუწევდათ იმის აღიარება, რომ ადამიანი უზარმაზარი უსულო მანქანის უმაქნისი ნაწილია. ეს მანქანა არ ცნობს, არც უნდა ცნობდეს ადამიანს, უმოწყალოდ ამახინჯებს. თუ ანადგურებს მას, მაშინ, როცა მანქანის კანონები ამას მოითხოვენ. გონიერი არსებანი, რომელთაც თავიანთი თავი შეიმეცნეს, როგორც პიროვნება, როგორც მე, როგორც სინათლის ახალი დამოუკიდებელი წყარო, როგორც ცენტრი, რომლისთვისაც მთელი სამყარო მხოლოდ მისთვის არსებული ობიექტია, შემეცნებისა და შემოქმედების ობიექტი, ამასთანავე შეიძლება თვით უფალი ღმერთიც კი გარკვეულწილად მხოლოდ ობიექტი იყოს. ეს პირები, ანგელოზები, დაცებამდე გაცილებით მეტად შეიცნობდნენ თავიანთ სიდიადეს, ვიდრე დაცემული ადამიანები. მათ შესახებ იყო ნათქვამი: ღმერთნისამე ხართ შვილი მაღლისანი თქვენ ყოველნი. მათ არ იცოდნენ, რა იყო ბოროტება და არ შეეძლოთ ბოლომდე შეფასებინათ ის სიკეთე, რომლითაც სარგებლობდნენ. სურვილმა გამხდარიყვნენ ვითარცა ღმერთი, ცოდნენი კეთილისა და ბოროტისა. დაცემამდე მიიყვანა, როგორც ანგელოზები, ასევე ადამიანები. აქედან იწყება კაცობრიობის ისტორია. ადამიანის ღვთისადმი მოწიწებით, ღვთისა და ადამიანისადმი სიყვარულით აღზრდა, ისე რომ არ შეელახოს მისი თავისუფალი ნება. მისი ღვთისშვილობის ღირსებამდე ამაღლება არის ურთულესი ამოცანა. ეს ადამიანებისათვის სავსებით შეუძლებელია. ამან თვით ღვთისგანაც კი უდიდესი მსხვერპლი მოითხოვა: განკაცება, ჯვარცმა და აღდგომა თავადუფლისა. ადამიანი ამპარტავნობით ვერ ცხონდება. ის ამპარტავნობის მქონე შეიძლება სამოთხეშიც გამგდებული იქნას ღვთისაგან, მსგავსად დემონებისა, უკვე საბოლოო დაცემით. ამიტომ უფალი ადამიანს მთელი ცხოვრების მანძილზე აძლევს საშუალებას შეიცნოს, თუ რა არარაობა ღვთის გარეშე, რომ ის თავისი ვნებებისა და ეშმაკების მონაა. აი ამიტომ არ იძლევა უფალი სიკვდილამდე ღვარძლის აღმოფხვრის საშუალებას, რომ იბგლი არ დაზიანდეს. ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანი უარყოფითი თვისებების გარეშე მხოლოდ დადებითით აუცილებლად გაამპარტავნდებოდა. თუ ახლა მცირე სათნოებებით პოულობთ ამპარტავნობის მიზეს, მაშინ რაღა იქნებოდა? გაღმერთებული სულის მთელი დიდება ამ ქვეყნადვე რომ გამგცხადებოდა. თვით პავლე მოციქულსაც კი, რომ არ განდიდებულიყო, დასჭირდა საძაგლის მიმცემები, ანგელოზის სატანის უარყოფითი დახმარება. ჩვენზე რაღა უნდა ითქვას? როგორც უფალი ცდილობს ადამიანის ცხონებას,
ასევე ეშმაკი წარწყმეტას. ეშმაკი ადამიანს მოაჩვენებს, რომ თავის თავზე გაიმარჯვა და ამ გზით შთაუნერგავს თვითმკმაყოფილებასა და ამპარტავნობას. ეხმარება ბუნების ძალთა დამორჩილებაში და შთააგონებს აზრს ცოდნით, მეცნიერებით, თქვენ დაიმონებთ ბუნებას, იქნებით უკვდავნი და გახდებით ღმერთები. უკვე შეგიძლიათ კიდევაც იამაყო თქვენი მიღწევებით. ორი მიმართულების წინააღმდეგობა აშკარაა. სავსებით ნათელია, რომ უფალი ზრუნავს ადამიანის სხონებისათვის, ეშმაკი კი მთელი ძალის ხმევით ცდილობს იმის დაღუპასაც კი, ვინც მთელ ძალღონეს არ იშორებს, რათა პოვოს ერთადერთი საჭირო, ესე იგი ღვთის სასუფეველი. თეორიიდან ეს თვით ცხოვრებაში გადადის. ადამიანი განუწყვეტლივ ებრძვის ბოროტებას, ეშმაკს, მიშთაგონებებს, ხან ეცემა, ხან აღდგება. ამ ბრძოლაში ის შეიცნობს თავის უძლურებას, მტრის საკვრობას, ღვთის შეწევნასა და მისადმი ღვთის სიყვარულს. იგი გაიგებს სიკეთისა და ბოროტების ფას და უკვე მთელი თავისი შეგნებით ირჩევს სიკეთეს. ურყევი ხდება სიკეთისა და მისი წყაროს, ღვთის უპირატესობის აღიარებაში. უარყოფს ბოროტებასა და ეშმაკს. თუმცა იგი ეცემა, ბოროტებას ჩადის, მაგრამ მაინც შეიგნებს იმას, რომ ეს ბოროტება, რომ ეს ცოდვა, განიკითხავს თავის თავს, ინანებს, შენდობას თხოვს უფალს და ყოველივე ამით უფრო მეტად ამტკიცებს ღვთისა და სიკეთის უპირატესობას, თუნდაც უარყოფით იქით. ეს საკმაოდ ვრცელი საკითხია. შენ სწორად აღნიშნე, რომ ადამიანი სიმდაბლემდე უნდა მივიდეს, როგორც ამპარტავნობის საპირისპირო თვისებამდე. იგივე აზრი გამოვთქვი მე აქ ოღონ სხვაგვარად. იქნებ შენთვის საინტერესო იყოს ამის საკითხვა, თუ არა, ოდესმე მაინც გამოგადგება. ამის უფრო ლამაზად და უფრო დამაჯერებლად გადმოცემა შეიძლება წმინდა მამათა დამოწმებით. აქ მხოლოდ იმ მოსაზრებათა მონახაზია, რომლებიც ამ ბოლო წლებში ჩემი გახდნენ. მომიტევენ ღმერთმა დაგლოცოს. ამინ.